კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დღეს ორშაბათია და ჩვენი სამედიცინო გადაცემა ეთერშია. ჩვენ ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავს და ძალიან საინტერესო თემაზე ვსაუბრობდით. ეს იყო სექსუალური დისფუნქცია და ვისაც გაინტერესებთ, შეგიძლიათ ჩვენ წინა ჩართვას უცქიროთ. მე რომ დრო არ დავკარგო, ვინაიდან ჩვენი საეთერო დრო მოგეხსენებათ შეზღუდულია. ბატონ ზურას შემაჯამებელ სიტყვას ბოლოს თხოვდა, მანამდე მინდა ორიოდე სიტყვით ქალბატონი ჟანა ჩაგვერთოს, რომელიც იმ პრეპარატზე, რომელზედაც დღეს ჩვენ ვსაუბრობდით, ეს იყო სილდენაფილი, ხო? თუ არ ვწდები. სილდენაფილი სრული სახელი არის სილდენაფილ ციტრატი. დოზირება არის 100 მგ 50-25. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. აი ამ წამლის წარუმდგენი ჩვენი ქალბატონი ჟანა მაყლაკელიძე, რომელიც ეს GM Pharma სააფთიაქო გაყიდვების მენეჯერი, რომელიც როგორც ჩვევია 2 წამში მთელი მოცულობით გაგვაცნობს ამ მედიკამენტის ავკარგიანობის შესახებ. მოგესალმებით ნინო, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, ბატონმა ზურაბმა სრულად ამომწურავად ისაუბრა ამ თემის შესახებ, ვიდრე მედიკამენტზე ვისაუბრებ, მოკლედ მინდა კომპანიის შესახებ ვუთხრა ჩვენს მოსახლეობას, რომ GM Pharma ის გახლავთ 100%-ით ქართული ინვესტიციით დაფუძნებული საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კომპანია, ჩვენი მედიკამენტები და ბიოლოგიურად აქტიური დანამატები იწარმოება დასავლეთ ევროპის ქვეყნების და საქართველოს GMP სერტიფიცირებულ საწარმოებში. როგორც ბატონმა ზურაბმა აღნიშნა, ბევრი ფაქტორი განაპირობებს სწორედ ერექციულ დისფუნქციას, მაგალითად ეს არის გულსის ზახვრთა დაავადება, შაქრიანი დიაბეტი, მეტაბოლური ცვლები და ასე შემდეგ და როგორც კვლევები ადასტურებს, ყოველ მეორე მამაკაცში შეინიშნება ეს პრობლემა მსოფლიოს მასშტაბით. ეს 40-დან 70 წლამდე პროცენტულად იზრდება რისკი 40-დან 70%-მდე, თუმცა ბოლო კვლევებით დადასტურებულია, რომ ახალგაზრდა ასაკში საკმაოდ ხშირია მომართვიანობა. ეხლა რაც შეეხება ჩვენს პროდუქტს, ეს გახლავთ ეროგრა, რომელიც არის სილდენაფილი 100 მგ-იანი, რომელიც გახლავთ სიმპტომური და სამკურნალო პრეპარატი. ჩვენ მას ვაწარმოებთ 2015 წლიდან GM Pharma-ში იწარმოება, რაც შეეხება მის მოქმედებას, ბოლო რამდენიმე წელია ეს პროდუქტი გახლავთ ბაზრის ლიდერი, 37% უჭირავს სილდენაფილების გაყიდვის ფარმაცევტულ პროცენტულ ბაზარს შორის, ამიტომ საკმაოდ ეს მეტყველებს მომხმარებლების მხრიდან და ჯანდაცვის ექსპერტების მხრიდან სწორედ ამ პრეპარატის ეფექტურობაზე. რაც შეეხება რამდენიმე კითხვას, რომელიც ძალიან ხშირად არის ხოლმე ჩვენი მომხმარებლების მხრიდან დასმული ამ პრეპარატთან დაკავშირებით, არის ის, რომ იწვევს თუ არა მიჩვევას, რა თქმა უნდა არ იწვევს, შეიძლება თუ არა ალკოჰოლი, მცირე რაოდენობა შესაძლებელია, თუმცა თრობა არ შეიძლება, იმიტომ რომ პრეპარატის შეწოვას უშლის ხელს და რა თქმა უნდა ეფექტურობაც ნაკლებია. რაც შეეხება მიღებას, პრეპარატის მიღებას, მიიღება არასაკმარისი ერექციის დროს, ხანმოკლე ერექციის დროს და ერექციის არ არსებობისას ერთიაბი სქესობრივ აქტამდე 30-60 წუთით ადრე. კიდევ ერთი ფაქტორი, რაც უნდა გავითვალისწინოთ, ცხიმიანი საკვების მიღებაც, რა თქმა უნდა, არ არის სასურველი ჭარბი რაოდენობით ცხიმიანი საკვების მიღება, ვინაიდან ასევე შეწოვას უშლის ხელს სილდენაფილის და შესაბამისად მოქმედებას. ასე რომ პრეპარატი შეუძლია ადამიანმა მიიღოს ექიმის რეკომენდაციის გარეშე? საქართველოში ყველა ღებულობს მასზე. რა თქმა უნდა, უკეთესია ექიმის რეკომენდაციით მიიღოს, იმიტომ რომ აქ უსაფრთხოების ასე ვთქვათ მომენტები არის, განსაკუთრებით ხანში შესულ ადამიანებზე და ახალგაზრდას ასულდავს. არაფერს. ახალგაზრდებს შეუძლიათ შეუზღუდავად. კი, ნამდვილად. მაგრამ იმ რეკომენდაციის მიხედვით, რაც არის მიცემული, ასე ვთქვათ, მწარმოებლის მიერ. დიახ. ჯობია ექიმმა, რა თქმა უნდა, ყოველთვის ჯობია. ნამდვილად ასეა კი. გასაგებია. და თუ შეიძლება ეს როგორ გამოიყურება, ეს კი გვაქვს წარმოდგენილი სტუდიაში. კიდევ დავამატებ ნინო, რომ ეროგრა კოლოფში 5 აბია მოთავსებული, როგორც თქვით, შესაძლებელია ურეცეპტოდ გაიცეს აფთიაქიდან და შესაძლებელია ასევე ერთი ერთი აბობითაც გაიყიდოს, ამიტომ არ არის აუცილებელი, მაგალითად კოლოფი შეიძინოს მომხმარებელმა, შესაძლებელია რომ იყიდოს ტაბლეტობით და როგორც ბატონმა ზურაბმა აღნიშნა, აქვს გამყოფი ხაზი, ვისაც არ ჭირდება დაუშვათ 100 მგ სილდენაფილი. 50-ს მიიღებს. კი ბატონო, შესაძლებელია რომ მიიღოს. საერთოდ რეკომენდირებულია სილდენაფილის მკურნალობისთვის, რეკომენდირებულია პროტოკოლების მიხედვით 50 მგ-ით დაწყება. განსაკუთრებით, როცა ლაპარაკი არის ხანდაზმულ მამაკაცებზე. ახალგაზრდებში ჯობია 100 დაიწყო. გასაგებია.
ჩვენი საეთერო დრო მე მგონი ამოიწურა, მაგრამ 2 წუთი შემიძლია თქვენ თუ რამეს იტყოდით როგორც შემაჯამებელს ბატონო დღევანდელი გადაცემის. მე შემიძლია ესეთი რაღაცა ვთქვა, რომ აი როდესაც ლაპარაკი არის სილდენაფილზე, ეს ჩემ თვალწინ მოხდა რა, არც ისე დიდი ხნის ისტორიაა რა, 90-იანი წლების ბოლოს და 21 საუკუნის დასაწყისში დაიწყო ამ პრეპარატის აქტიურად გამოყენება კლინიკურ პრაქტიკაში. საქართველოში უცბად არ შემოსულა, ნელ-ნელა შემოვიდა და ეს ჩემ თვალწინ მოხდა ეს ყველაფერი რა და ესე იგი ბევრ ნიუანსს აქვს მნიშვნელობა. აი აქ ითქვა მაგალითად გამყოფი ხაზის შესახებ. შეიძლება ახლა ფასი არ იყოს სილდენაფილისა, საქართველოს ბაზარზე ბევრია სილდენაფილი, ბევრია. შეიძლება არ იყოს ესა რა ქვია დეფიციტი, მაგრამ როგორც წესი გამყოფი ხაზი თითქმის არცეც არ აქვს, ძალიან ცოტას აქვს რა. ძალიან ცოტას. და პირველი, სადაც გამყოფი ხაზით შემოვიდა პრეპარატი, ეს იყო პირველი ქართული, ასე ვთქვათ, სილდენაფილი ეროგრას. ეროგრას დასახელებს, დიახ. პირველად შემოვიდა, ეს ჩემ თვალწინ მოხდა რა. ძალიან გამიხარდა მაშინ. ერთადერთი ჩემი თხოვნა იქნებოდა, მოდი რა, 4-ად დაიყოს რა. გასაგებია. გავითვალისწინებთ. 25 მილიგრამი, 25 თვითონ გატეხავს ხო პაციენტ. 25 მილიგრამიც ძალიან კარგია სამკურნალოდ. და 25 მილიგრამს იყენებენ სხვათაშორის კარდიოლოგიაში. სისხლის მიმოქცევის მცირე წრეში წნევის შესამცირებლად 25. ცნობილი არ დავასახელებ. შემანარჩუნებელი თერაპიის. არის თვალისწინებს სხვა მედიკამენტის აი როცა ვამბობთ ჩვენ სამკურნალო დოზებზე, რა თქმა უნდა 100 მილიგრამი განსაკუთრებით ახალგაზრდებში იწყება, მაგრამ აი მნიშვნელოვანია რომ მერე წავიდეს კლება ამ დოზის. ამიტომ უნდა ეს გამყოფი ხაზი. და 25-ზე დამყავს ხოლმე მერე და ეს 25 შეიძლება დალიოს ადამიანმა ძალიან ხანგრძლივი დროის განმავლობაში, ეს შემანარჩუნებელი თერაპია, ყველაფერსო თავი დავანებოთ ფსიქოთერაპიული ეფექტიც აქვს რა. ხანდახან ურჩევ ხოლმე, აი დაიდგე კოლოფი, ხო და საწოლების ბალიშის ქვეშ და რა თმინდაო, თუ არ დავლევ რა თმინდაო. აი სანამ სექს დაიწყებ და რაღაცა, რამდენჯერმე ხელი მოკიდე მეთქი რა. რომ გული მოგეცეს რა. ეს ფსიქოთერაპიული ასე ვთქვათ ხარდაჭერა არის. ასე რომ სილდენაფილი ეს არის უდიდესი აღმოჩენა და რევოლუციური ასე ვთქვათ აღმოჩენა პრეპარატი მიღწევა მედიცინაში და მე სილდენაფილს სხვებიც მოყვა ხო? მისი ბიზაშვილები. ვიძლიზმები არ არიან. სილდენაფილს თავის ადგილი აქვს, მაგრამ არის კიდე ტადალაფილი, ვარდენაფილი, ავანაფილი ასე რომ ეხლა ჩვენი გადაცემა სამწუხაროდ უკვე დასკვნით ნაწილს მიუახლოვდა. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის, თქვენ ქალბატონო ჟანა, რომ მობრძანდით და გააცანით ჩვენს მსმენელს ეს სიახლე. ჩემს ერთგულ მსმენელს და მაყურებელს ვემშვიდობები საზაფხულო არ დადეგებით. ჩვენი დღევანდელი სეზონის ბოლო გადაცემა იყო და 8 სექტემბერს განაახლებს ჩვენი სტუდია მუშაობას. გისურვებთ ბედნიერ, ჯამრთელ აქტიურს, მშვიდობიანს, კარგი ემოციებით დატვირთულ ზაფხულს და ზუსტად 8 სექტემბერს ახალი სტუმრით და ახალი სტუდიით დავრუნდებით პირდაპირ. უსურვოთ კიდე ჰარმონიული სექსი. ზაფხულის განმავლობაში. მადლობა ნინო თანამშრომლობისთვის. ბედნიერად.